ისტორია, ექსკურსია გავაკეთოთ უახლოეს არც კარიბჭეზე. უწევდათ ჩვენ წინაპრებს ბრძოლები, რომელიც ჩვენი უახლოესი ისტორია, მიეცით მაგის საშუალება, მოსული ყვენდა ემსახურათ თავიანთი მახტან გორგასალმა თავისი ჭრილობა. ბევრი რამ კეთდება დღეს ქვეყანაში იმისთვის, რომ ხების ყველასი კეთილდღეობა თუ არ იქნება საქართველოს თავდაცვის ძალები. დღეს 39-მა სამხედრო მოსამსახურემ ფიჩი დადო უჯარმის ციხეზე. ეს პირადი შემადგენლობა არის ეროვნული გვარდიის მეოცე კადრული ბრიგადის პირადი შემადგენლობა, რომელიც გააგზელებენ ერთი წლის განმავლობაში მეოცე კადრული ბრიგადაში მსახურს. მათ ამავდროულად ამ ორი თვის განმავლობაში გაიარეს საწყის საბრძოლო მომზადების სრული კურსი. მადლობას მოუხდი ამ პირად შემადგენლობას ამ ორი თვის განმავლობაში გაწეული შრომისათვის, იმ დისციპლინისთვის, რომელიც დისციპლინაც მათ გამოიჩინეს. ჩავირიცხეთ თავდაცვის ძალებში, მსახურობას ვაგრძელებთ თელავის კადრილები ბრიგადაში 203 ბატალიონში. შევისწავლეთ საწყის მომზადების კურსები, ორთვიანი კურსი გქონდა. ლოცავ თანამებრძოლებს თავდაცვის ძალებში ჩარიცხვას, უსურვებ წარმატებებს, ყველაფრის საუკეთესოს. მე მათ უსურვებ, რომ მათი მსახურება ყოფილიყოს ძალიან სავსე, მიიღოთ ახალი ცოდნა, ახალი გამოცდილება მათი ცხოვრებისათვის, მთელი ცხოვრების განმავლობაში ის გამოცდილება, ის ცოდნა, რომელსაც ისინი ჯარში მსახურებისას მიიღებენ, გაყვება მათ საგზლად და ამავე დროს უსურვებ, რომ ეს მსახურება ყოფილიყოს მშვიდობიანი, მშვიდობი დაბრუნებული იყვნენ თავიანთ ოჯახებში, გაეგრძელებინოთ მშვიდობიანი ცხოვრება, ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობაში ყველანი აქტიურად ყოფილიყვნენ ჩართულნი და თუ ჩვენ სამშობლოს დაჭირდება, ყოველთვის დაწყოფილიყვნენ, რომ ის საბრძოლო წფნა, რომელიც მათ მიიღეს, გამოიყენებინოთ ჩვენი ქვეყნის მშვიდობისა და ერთიანობის დასაცავად.